გამარჯობა ჩემო YouTube-ის მსმენელებო და მაყურებლებო. დღეს გახლავთ 2021 წლის 6 მაისი გიორგობის დღესასწაული. გილოცავთ გიორგობას. მრავალს დაესწარით, ბედნიერად გახარებულები თქვენ ოჯახებით. ჩამოვიდა აგერ ორი დღის წინ რუსეთიდან გერმანული რიძენის შიშილი შეფერილობის ბაჭიები. კიდე წარმოგიდგინოთ, აი ესეთი ამაზე ბაჭიებია. Amastanave me minda gitkhat rom zalyan mokharuli var erti amit rom visats bachiebi qav chemgan tsaqvanili erti tvistin ori tvistin is khalki zalyan ketilat gamoekhmaura chems im gaatsvetilebas rom me pasportebit tur davitsa gaqido zalyan mokharulebi are da mirekave da uke moqavt nenelas bachiebi chemtan unovrav cheurebilos pasportes uketeb და ძალიან მიხარი ეს ამბავი და თვითონაც გახარებულები არის რომ იურიდიულად გამართლებული საბუთები აქვს უკვე თავეთი ბაჭიებისთვის და ისინი მადლობას მეუბნებიან და მეც მადლობას ვეუბნები მათ. მადლობა ყველას.